היי יו, מה קורה לבוא? לא כל שכי דעות. עוד שכי שכה לצאולי. אחלה לבטופי. איך לה... תקניקו עד כאן מחילאו. וולאפרס. ג'ר דיזייני. שוחטות. אקבוס טייפסי שסייר תבלי. HDMI. USB 40. כאוך סנאט. שאני נותן לסמן שיהיה לי מוניטורים. אז... אז אתה צריך להשתת את זה. תראו, יש לנו את זה. שאוכל את מונת סמפס. დიდი არაფერი, როგორც ხედავთ, აი 5 ამ 11 თაობა, 12 გიგაბაიტი რამი, 1 ტერაბაიტი აქვს მეხსიერება. ჩაულებრივი და სტანდარტული რა, არც ისე ძლიერი ლეპტოპი, ინტეგრირებული ვიდეო აპარატით. თუმცა GTA 5-ს ჩაულებრივ თამაშობ, არ გიჭედავს Rocket League-ს და რაღაც თამაშებს ჩაულებრივ თამაშობ, რა. არაა პრობლემა. Ide bai da oja fakare. Oi, ne oi kana. Dabu kana. Dabu kana. He da, tara nai bitu zedi. What did you do? Eti era ya dore da tsale. Mukhauno esrolo. Ganarit. პატარა ბიცკებს კომპიუტერთან. აი, გახსენე ეს როგორ უნდა. აი, ეს თუ ის ის. ერთი წამი. აა, ოპა, кай. ერთი წამი. აუსაკარ მოს, ცოტა ვიწოლებ. დაუმიზნა. აწიე. ოინა. ეს როლე რა. არ ეს რო. აა, აი ეს რო. არა ვითარი პრობლემა. აუ 10-ი, კაი. მე 12-ზე აუძა. აჰა. დასი, აჰა. თეთრთა? არა, აქ რა. კიდე აუძი. ვირბინოთ თუ გინდა, აჰა. აი, რა ფერი დაუნკრიო. გონი ვნახეთ რაცა და რაც შეუძლია რა. და შეიძლება კამერას ნახოთ. აგრაც მონაცემები არის მე. შეგიძლია მახ საიდუმლო ნახო. ვიდეოს ეთინგ. აჰა. 60 Hz-ი, 720 ეს რაღაცა. ესაა მაქსიმუმი რა. შეახედე. ჩანს, ხო? კი. აა ეს ვიდეოზე არის, აი ვიდეოზე ახლა გადავხდე. აა FPS-ები საკაიფოა 60. 60-ია ხა? შევაფასოთ ახლა უკვე ხმის შესაძლებლობები. Live computer, live computer. მოდი. ეს შოუცია თუ. მოდი. ხაუნი აიღე. გიჩი არას. კაცი მეგონა მართლა, კაცი აბაგა ქალია. კი გარა წვეტიანი აზრები გაქვს. აა, რა მინდა, ვა? ეს შოდან ახე? კრაუნი აიღე. კი, ეს შოდან მინდა. არ მინდა რა მაქვს. მოდი. ეს გინდა. სულესა, так, да, დავიხილოთ. ყველა კომპონენტი განვიხილეთ, ყველაფერი გაჩვენეთ. იხედავთ, თამაშები მიწერია, თუმცა სათამაშო არაა ეს ლეპტოპი. ეხლა შევხედავთ მოდი ფას. $399, სულ რაღაც. მოყვება Windows 10 Home. თუმცა ჩამოვიდა და ჩავრთე ეყენა Windows 11. რასაც ფასი ემატება $20. მაგრამ ხო, რავი, მაჩუქეს ალბათ.
აკაც ხედავთ მონაცემებს, აი 5-11 თაობა. Intel-ის Iris-ის გრაფიკებია, რაც არაა ცუდი, 7.3-იანი. რა ვიცი, თქვენ გადაწყვეტთ ახლა ამ ფასად ასეთი მონაცემებით, რამდენად შეძლებთ საქართველოში ლეპტოპის ყიდვას. წონას გეტყვით. წონა არც იმ უბუქია, სადაც 2 კილოზე მეტია, ალბათ. მაგრამ არა, რა დიდი მონიტორი აქვს ახლა. იყიდე 15 და 6-იანი, მაშინ იქნება კინო ნახევარი და კონდეს. როგორც ხედავთ, ცულესაა. დიდი რაღაცა განკლებს. არ დაუწევ, არც ვიცი რა უნდა რაცა ეს მოცემი ესაა. ამით დაგემშვიდობებით. და შევხვდებით ფრენზე.